გულის შტატების სახელმწიფო მდივანი მოულოდნელი ვიზიტით ბაღდადში ჩავიდა ჯონ კერიმ ერაყში შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან და სხვა მაღალჩინოსნებთან მოლაპარაკებები გამართა. მან პრემიერ-მინისტრთა ახალი კაბინეტის ჩამოყალიბებისკენ მოუწოდა. პარალელურად ქვეყანაში დაპირისპირება გრძელდება. ერაყისა და ლევანტის ისლამური სახელმწიფოს მებრძოლები ამ დროისთვის ქვეყნის უდიდეს ქალაქებს აკონტროლებენ და დედაქალაქის დაპყრობითაც იმუქრებიან. სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქ ტალ-აფარში კი სამხედრო აეროდრომი დაიკავეს, რომელიც სირიის საზღვრიდან 60 კილომეტრში მდებარეობს. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ტერორისტების წინააღმდეგ ავიაციას იყენებს, ერაყელმა სამხედროებმა ამ დრომზე წარმატებას ვერ მიაღწიეს. გასულ კვირას ერაყის მთავრობამ დახმარებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებს მიმართა.